სამცხე-ჯავახეთის ტყის ფონდის ტერიტორიაზე ტყის ჭრა მიმდინარეობს, ამბის შფოთის მიზეზად ქცევა ვიდრე მოხდება, საქმიანი მაყურებლობისათვის განვმარტავ, რომ ეს ამბავი სანიტარულ ჭრას უკავშირდება, რაც ტყის საფარისათვის აუცილებელი პროცესია. უკვე დასახელებულ ტერიტორიაზე გავრცელებული მავნებლის გამო წლებია ტყეს პრობლემები ექმნება და სწორედ ამ სანიტარული ჭრის დანიშნულება, რომ დაავადებული ტყის კორომები გაჯანსაღდეს. დაინტერესებული ადამიანი პირველივე კითხვის გაჩენისას შესაბამისი სამსახურის განმარტებას, რას უკავშირდება და როგორ ხდება პროცესი, მარტივად იპოვიდა. სანიტარულ ჭრაში ისეთი ხეები ინიშნება, რომელთა ადგილზე დატოვებაც მავნებლის და დაავადების გავრცელების საფრთხეს ზრდის. ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე გვერდება საქმიანი ეთერში და ნათია იორდანიშვილი უკეთ აგვიხსნის ამ პროცესის მიმდინარეობას და მნიშვნელობას, რომელიც სანიტარულ ჭრას უკავშირდება. ნათია, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთში რა ტერიტორიაზეა საუბარი, რომელ ტყეებზე არის საუბარი და რას უკავშირდება ის სანიტარული ჭრები ამ სეზონზე, რომელიც ამ დროისთვის მიმდინარეობს. მოგესალმებით და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თემის დაინტერესებისათვის. სამცხე-ჯავახეთში წიწვოვანი ხემცენარების ხმობის პრობლემა არ ახალია, საკმაოდ ბევრი წელია აქ საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობდა პირველ რიგში ნაძვნარის ხმობა, მასი გამომწვევი მიზეზი გახლავთ მწერი, მავნემწერი, ბეჭდავი ქერქიჭამია, რომელიც ასევე არ გახლავთ საქართველოსთვის ახალი პრობლემა, ჯერ კიდევ 50-იან წლებში გავრცელდა იგი ამ ტყეებში სამწუხაროდ რუსეთიდან შემოტანილი გაუქერქავი მორებს შემოყვა ეს მავნებელი ქვეყანაში და შემდეგ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა სრულიად სამცხე-ჯავახეთის რეგიონის ტყეებს. თავდაპირველად ჩვენ სამუშაოების ვახორციელებდით 26,000 ჰექტარზე მთლიანად რეგიონის ტერიტორიაზე არსებულ ტყის მასივებს ეხება ეს. ჩვენ ვიყენებთ ასევე სანიტარულ ჭრებთან ერთად ბიოლოგიური ბრძოლის საშუალებას, ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენებით ხდება აი ამ მავნემწერის მონიტორინგიც და რიცხოვნობის რეგულირებაც, თუმცა სანიტარული ჭრების გარეშე შეუძლებელია კორომის სრული გაჯანსაღება. წელს ყველაზე სამწუხაროდ ყველაზე ინტენსიურად დაზიანებული კერა გახლდათ ბორჯომის პლატოს ტერიტორია. მოგეხსენებათ, ბორჯომის პლატოს ტერიტორია ძალიან დატვირთულია ტურისტულად, საკმაოდ მნიშვნელოვან ადგილს წარმოადგენს ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის თუ ტურისტებისთვის და პირველ რიგში აქ ტარდება სანიტარული ჭრები, აქ იგეგმება მათი გაგრძელება. ჩვენ 2016 წელს დავიწყეთ ამ ტერიტორიაზე სანიტარული ჭრების განხორციელება და პირველ რიგში წელსაც უკვე აი ამ ტერიტორიიდან ვაგრძელებთ სანიტარულ ჭრებს. ეს ბორჯომის იმ ფერდობზე არის საუბარი, სადაც იგივე ომის დროს, შემდეგ ხანძრის დროს დაზიანება მოხდა თუ რაღაც არა, განსხვავებული ბორჯომის პლატო, ეგრეთ წოდებული ბორჯომის პლატო ყველასათვის კარგად ნაცნობი ტერიტორია, თვითონ ქალაქთან ახლოს ზემოთ ამ მხარეს რომ ავდივართ, ბორჯომის პარკსაც უერთდება შემდეგ ეს ფართობი, რომელიც ასე ვთქვათ ადგილობრივი მაცხოვრებლების მხრიდან გამოყენებულია რეკრეაციული დანიშნულებით და ასე შემდეგ. დღეს ჯამში რა ფართობზე მიმდინარეობს სანიტარული ჭრა? დაახლოებით ახლა პლატოს ტერიტორია 259 ჰექტარია, თუმცა აქ სრულ ფართობზე რასაკვირველი არ ხდება, ხდება მხოლოდ იმ დაზიანებული და გამხმარი ხეების მოჭრა, რომელიც ფართობზე გაბნეულია და ამავე ფართობზე ხორციელდება შემდეგ უკვე ტყის აღდგენის თქვენც ახსენეთ, რომ 50-იანი წლებიდან არის რეალურად ეს პრობლემა გაჩენილი. 2016 წელსაც აქტიურად მუშაობდა სააგენტო. რატომ ვერ მოხერხდა? ანუ არასაკმარისად იჭრება თან სანიტარული ჭრა, სადმე წყდება, რა პრობლემის წინაშე ვართ, იგივე შეწამლითი სამუშაოები აქამდე რატომ არ ჩატარდა? იმიტომ რომ ლოგიკურად არა ვარ ამ პროფესიონალი მიმართულებით, მაგრამ რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება თქვა ამ მავნებლის ბუდობა, მით უფრო მეტ ხეს და მეტი ფართობის ტყეს შეეხება, ხო? როგორც აღვნიშნე, მავნემწერი იმისთვის, რომ გარემოზე ზიანი მიყენება დაიწყოს, უნდა მოხდეს მისი პოპულაციის გამრავლება, თუ სხვა შემთხვევაში ეს მავნემწერები როგორც ბიომრავალფეროვნების შემადგენელი კომპონენტები ტყეში ცხოვრობენ, ასეთი ბოლო აფეთქება ბეჭდავი ქერქიჭამი, ესე როდესაც უკვე დიდი ზიანის მოტანა დაიწყო და ხმობა მასიური ხმობა გამოიწვია, მოხდა 2011 წელს. 2012 წელს დაიწყო მოხდა ძალიან მცირე მასშტაბით სამუშაოების განხორციელება, გულისხმობ მხოლოდ ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენებას. ჩვენ შევძელით, რომ 2013-14 წლიდან ეს სამუშაოების მასშტაბი გაგვეფართოვებინა, როგორც უკვე ვახსენე, 26,000 ჰექტარი მოვიცავით და 5,000-ზე მეტი ფერომონიანი მწერსაჭერი იქნა განთავსებული, თუმცა ჭრები, სანიტარული ჭრა, რომელიც აი ამ ბრძოლის ღონისძიებების კომპლექსური ღონისძიებების შემადგენელი
მნიშვნელოვანი ნაწილიას წინა წლებში არ ხორციელდებოდა ის იმ მასშტაბით, რაც საჭირო გახდათ. მხოლოდ 2016 წელს, როგორც უკვე ვახსენე, დავიწყეთ ჩვენ ამ კომპლექსური ღონისძიებების ჩატარება და შედეგმაც არ დააყოვნა. მინდა გითხრათ, რომ მონიტორინგის შედეგების მიხედვით, რომელიც პერმანენტულად ხორციელდება ტერიტორიაზე სატყეო სააგენტოს ენტომოლოგების მიერ, მავნებლის პოპულაცია კლებისკენ არის წასული, ხმობის ინტენსივობამაც იკლო და დღეს უკვე ჩვენ გვაქვს ძალიან საიმედო მაჩვენებლები. რამდენად არის საფრთხე, რომ ეს მავნებელი, ანუ ის გამოწვევა, რომლის წინაშეც დღეს ტყე დგას, იყოს საფრთხე მათ შორის სოფლის მეურნეობის, თქვათ, პროდუქტებისათვის, ხილისთვის და ბოსტნეულისათვის, რომელიც თქვათ იმ რეგიონში მოსახლეობას მოყავს. ამ შემთხვევაში ბეჭდავი ქერქიჭამია ნამდვილად არ წარმოადგენს არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის კულტურებისთვის, არამედ ტყის სხვა სახეობებისთვისაც საფრთხეს, როგორც წესი ბუნებაში თითოეულ სახეობას თავისი ბუნებრივი მტერი ყავს, რომელიც ერჩის და მხოლოდ მას აზიანებს. აქამდე შეიძლება შემდეგ კლიმატური პირობების თუ სხვა გარემო ფაქტორების გამო ან თუნდაც იმიტომ რომ მისი საკვები არეალი ამ შემთხვევაში ნაძვის სახით აღარ იყოს ბუნებაში, შეიძლება ხანდახან ხდება ხოლმე რომ მუტაციას განიცდის მავნე ორგანიზმი და სხვა სახეობებზე გადადის, თუმცა ამ შემთხვევაში ბეჭდავი ქერქიჭამიას შემთხვევაში ეს საფრთხე ნამდვილად არც სხვა სახეობებს და განსაკუთრებით არც სოფლის მეურნეობის კულტურებს არ ემუქრება. რა პროცესი გველოდება წინ? დაახლოებით რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელოს ის პროცესი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, სანიტარულ ჭრებს და შეწამვლის ნაწილს და მეორე მხრივ ალბათ არც ამ ხიდს მოჭრილი ხეების დატოვება შეიძლება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ ეს მავნებელი გამოვიდეს ტყიდან და არ ქონდეს შესაძლებლობა რომ გადავიდეს სხვა ხეებზე. აი რა პროცესი გვაქვს დარჩენილი, რამდენი ხანი გაგრძელდება, რა სამუშაოზეა საუბარი? ზოგადად სანიტარული ჭრები, მავნებელ დაავადებათა კონტროლი ეს გახლავთ ჩვენთვის ეროვნული სატყეო სააგენტოსთვის ასე ვთქვათ პერმანენტული პროცესი. თუმცა არის პრობლემები, რომელსაც ინტენსიურად ვებრძვით ხოლმე დროის რაღაც მონაკვეთში. ასეთი შემთხვევაა მაგალითისთვის ზუსტად ეს. აქ როგორც უკვე ვახსენე, ისევ გაგრძელდება როგორც ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენება, ასევე სანიტარული ჭრები. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ სანიტარული ჭრების და გამხმარი ხეების რაოდენობა იკლებს, რადგან უკვე ვახსენეთ, რომ ასეთი ტენდენცია არის. ჩვენ აქტიურად მუშაობთ ბუნებრივი მტრების გამოყვანაზეც, წელს დავიწყებთ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურ მუშაობას, რას გულისხმობს ეს? პირველ რიგში, როდესაც ტყეზე ვსაუბრობთ, ხოლმე უპირატესად ჩვენ ბიოლოგიურ საშუალებებს ვანიჭებთ უპირატესობას ძალიან ბევრი გარემოების გამო, ამას ახსნა არ სჭირდება და თითოეულ მწერს თუ დაავადებას ყავს თავისი ბუნებრივი მტერი. სხვათა შორის წინა პერიოდში ძალიან წარმატებულად ქართველი მეცნიერების მიერ იყო დანერგილი ეს მეთოდი და საკმაოდ კარგად იმუშავა. ჩვენ სწორედ წელს ვაპირებთ, რომ ეს ტრადიციაც აღვადგინოთ, ბრძოლის ეს დამატებითი საშუალება შემოვიტანოთ, იმისთვის რომ უკვე მე ვთქვი, რომ მავნებლის პოპულაცია შემცირდა და ახლა უკვე ვაკონტროლოთ ისე, რომ ის აღარ გადავიდეს ისევ ზიანის მოტანაზე. ალბათ ყველას გაუჩნდება კითხვა და დარწმუნებულად ჩვენი მაყურებელიც ახლა ელოდება ინფორმაციას, როცა ხეს ჭრის, მithumetes სააგენტო და გასაგები არის, რომ ეს გარდაუვალი პროცესია, იმისთვის რომ დავიცვათ დანარჩენი ტყის ფართობი. მრავალწლოვანი ხის მოჭრის სანაცვლოდ დარგვის სამუშაოები, რამდენად შეიძლება იყოს, თქვათ, ალტერნატივა და თუ მიმდინარეობს ეს პროცესი, იმიტომ რომ ხეს რომელიც არის უკვე გაზრდილი, ბევრი წლის და ასე შემდეგ, ახლა დარგული ხე რამდენად შეანაცვლებს, თუნდაც იგივე, როცა გარემოზე ზემოქმედებაზე ვსაუბრობთ, რაც უფრო მწვანე საფარი ნაკლები იქნება, ვსაუბრობთ ფერდობებზე, რომელსაც მნიშვნელოვანი არის, რომ ტყის საფარი იყოს მიჯრით და არ მოხდეს, თქვათ, გათხელება, იმიტომ რომ მე რაღაც სხვა ბუნებრივი პრობლემები არ გამოიწვიოს. ამ მიმართულებით სამუშაოები როგორ მოდის? ძალიან მნიშვნელოვანი რამ ახსენეთ ფერდობებთან დაკავშირებით, სხვათა შორის უნდა აღვნიშნო, რომ ხმობა შეიმჩნევა მაღალი დაქანების ფერდობებზეც, ანუ იქაც ბორჯომის ტერიტორიაზეც გვაქვს მაღალი დაქანების ფერდობები, სადაც ასევე არის გამხმარი ეგზემპლარები. თუმცა ძალიან ბევრი კვლევის ჩატარების შემდეგ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ იქ სადაც ძალიან მაღალი დაქანების ფერდობებია, იქ არ განვახორციელოთ მოჭრა, ერთის მხრივ საფრთხეების თვალსაზრისით და მეორე სწორედ და ზოგადად როდესაც ტყის სწორ ჭრაზე საუბრობთ, არ აქვს მნიშვნელობა ეს სანიტარული მიზნებით იქნება თუ სხვა მხრივ, თავისთავში იმდენად ბევრ გარემოს დაცვით კომპონენტს მოიცავს, როგორ უნდა შევარჩიოთ ხე მოსაჭრელად, რომ ეს რისკები დაზღვეულია. რაც შეეხება აღდგენის პროცესებს, ხომ რასაკვირველია მწიფე ესეთი ჯანსაღი კორომის პატარა გარემოსდაცვით ჩანაცვლება რასაკვირველია არა, თუმცა აუცილებელ პირობას წარმოადგენს პარალელური ტყის აღდგენის სამუშაოები, იმისთვის რომ
ეკოლოგიური წონასწორობა იქნა შენარჩუნებული ლოკალურ დონეზე თუ მთლიანად რეგიონის დონეზე. შესაბამისად, სწორედ ამიტომ ჩვენ პარალელურად ჭრაგავლილი ფართობების, როგორც კი ჭრა დასრულდება, შემდეგ უკვე დაუყოვნებლივ იწყება ხოლმე აღდგენის ღონისძიებები, ასეთი შემთხვევა გვაქვს პლატოს ტერიტორიაზეც. ძალიან საიმედოა და ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ თვითონ ამ ტერიტორიაზე იმდენად კარგია ტყის ბუნებრივი განახლება, თვით აღდგენის უნარი იმდენად კარგი აქვს ტყეს, საკმაოდ საიმედო მოზარდ აღმონაცენი მოდის, ეს მეტყევური ტერმინია და სხვათა შორის, როდესაც ტყის აღდგენაზე ვსაუბრობთ, ამას ენიჭება პირველ რიგში უპირატესობა ასეთი სახის აღმონაცენის შენარჩუნებას, ვიდრე ხელოვნურად ენერგიის შეტანას, თუმცა პლატოს ტერიტორიაზე იქიდან გამომდინარე, რომ გვხდება ვთქვათ მოშიშვლებული პატარ-პატარა ადგილები, სადაც ინტენსიური ჭრაგავლილი ფართობები, აქ ხელოვნურად ენერგიით შეგვაქვს, ანუ აღდგენის ღონისძიებებსაც კომპლექსურად ვახორციელებთ, ერთის მხრივ ბუნებრივი განახლების ხელშეწყობის ღონისძიებები მიმდინარეობს ადგილზე და შემდეგ უკვე ენერგების დარგვაც. დაახლოებით აი ესე რაც ვახსენე 259 ჰექტარი უკვე შეღობილია, წლებია ეს შეღობილია, საკმაოდ კარგია იქ ადგილზე მდგომარეობა, თუმცა საკმაოდ უნდა ვახსენო აუცილებლად, რომ ძალიან გვიჭირს აი ამ ღობის მთლიანობის დაცვა, რომელიც პირველ რიგში გვჭირდება საქონლისგან დასაცავად და დაზიანებისგან ამ ჩვენი პატარა ენერგების თუ ბუნებრივი თუ ჩვენს მიერ დარგული. ხშირად ვცდილობთ ხოლმე და ვთხოვთ მოსახლეობას, რომ ყურადღება მიაქციოს, ადგილზე განთავსებულია ბანერებიც, რომ ეს შეღობილია მხოლოდ იმიტომ, რომ აქ ტყის აღდგენა მიმდინარეობს, თუმცა ჩვენს თანამშრომლებს საკმაოდ დიდი თავის ტკივილი აქვთ ხოლმე ამ ღობის მთლიანობის დაცვაზე. იმედია რომ ამასაც გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში იმ ადამიანების დაცვას უზრუნველყოფს, რომლებიც მიმდებარე ტერიტორიაზე, მიმდებარე სოფლებში ცხოვრობენ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნათია იორდანიშვილის ეროვნული სადღეღო სააგენტოს უფროსის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.